დააც დამტკიცებულად გითხრა თქვენ, აღსასრული წმინდისა და სანატრელისა შუშანიკისი. Იყო მერვესა წელსა სპარსთა მეფისასა, კარად სამეფოდ წარე მართა ვარსქენ პიტიახში, ძეი არ შუშაისი, რამე თუ პირველი გიცა იყო ქრისტიანე, ნაშობი მამისა და დედისა ქრისტიანეთაი, და ცოლად მისა იყო ასული ვარდანისი, სომეხთა სფასპეტისაი, რომლისათვის ესე მივწერე თქვენ და მამისაგან სახელით ვარდან და სიყვარულით სახელი მისი შუშანიკ, მოშიში ხმრთისაი, ვითარცა იგი ვთქუთ სიყრმითგან თვისით, და უკეთურებისა მის სახისა ქმრისა, მისი საისა, მარადის გულს ეტყვინ და ევედრებინ, ყოველთავე ლოცვის ყოფად მისთვის, რაითამცა ცვალა იგი ღმერთმან სახისა მისგან უგუნურებისა და იქმნამცა გონიერებისა ქრისტეისა. ხოლო ამის უბადრუკისა და სამგზის საწყალობელისა ვარსქენისი, ვითარ მე, ვინ თქვას ყოვლად განწირულისაი, ვითარ იგი განაგდო სანატრელი სასოებაი ქრისტეისი, ანუ ვინ არა სტიროდეს მას, რომელსა არცა ჭირი ეხილვა, არცა შიში, არცა მახვილი, არცა პრობილებაი ქრისტეისათვის. Რამე თუ რაჟამს წარდგა იგი წინაშე სპარსთა მეფისა, არა თუ პატივის ამიღებისთვის, არამედ ზღნად თავსათვის შესწირვიდა მეფისა მის მიმართ, უარის ყოფითა ჭეშმარიტისა ღმრთისაითა და თაყვანისცემ და ცეცხლსა, რამე თუ ყოვლით კერძოვე თავითვისი ქრისტეისაგან განაგდო. ხოლო საწყალობელი ესე ცოლსა ითხოვდა სპარსთა მეფისაგან, რაითამცა სათნო ეყო მეფესა და ესრით ეტყოდა ვითარმეთ, რომელი იგი ბუნებითი ცოლი არს და შვილინი იგინიცა ესრებე მოვაქციმნე შენს ჯულსა, ვითარცა ესე მე. ამას უქადებდა, რომელი იგი არა აქვნდა ხელთა შუშანიკისაგან, მაშინ განიხარა მეფემან და ბრძანა ცოლისა მისა ასული მეფისაი, და იჟმნა მეფისაგან სპარსთა ისა პიტიახშმან, და ვითარცა მოიწია იგი საზღვართა ქართლისათა, ქვეყანასა მას ჰერეთისასა, ზრახვა ყო, რაითა აუწყოს და წინა მიეგებდნენ მას, აზნაურინ და მისნი ძენნი, და სახურნი მისნი, რაითა მათ გამო ვითარცა ერთგული სოფლად შევიდეს, და წარმოჰმართა სადიასპანოიდა ცხენითა მონაი თვისი, ვითარ მცა მოვიდა დაბასა, რომელსაც სახელი რქვიან ცურდავ, და ვითარცა მოიწია და შევიდა წინაშე შუშანიკისა, დედოფლისა ჩვენისა, და კითხვა ერქვა, ხოლო სანატრელმან შუშანიკ, ვითარცა წინასწარ მეტყველმან რქვა, უკეთესულითა ცხოველარს იგი, ცოცხალმცა ხართ იგისა და შენცა, უკეთესულითა მომკვდარ ხართ, მოკითხვაი ეგე შენი შენადვე მოიქეცინ. ხოლო კაცმან მან ვერი კადრა სიტყვად მისსა, ხოლო წმინდაი შუშანიკ აფუსებდა და ჰკითხავდა დამტკიცებულად, ხოლო კაცმან მან უთრა მართალი და რქვა ვითარმეთ, ვარსკენ უარხო ჭეშმარიტი ღმერთი, ვითარცა ეს მან ეტარსა შუშანიკს, დავარდა იგი ქვეყანასა ზედა და თავსა დამართ სემდა და სრემლითა მწარითა იტყოდა, საწალობელი იქმნა უბადრუკი ვარსკენ, რამე თუ უარყო ჭეშმარიტი ღმერთი და აღიარა ატროშანი და შეერთო იგი უღმრთოთა. და აღდგა და დაუტევა ტაძარი თვისი და ღმრთის მოშიშებით ეკლესიად შევიდა და თანა მიიყვანა სამნი იგი ძენნი მისნი და ერთი ასული და წარადგინა იგინი წინაშე საკურთხეველისა და ესრეთ ილოცვიდა და იტყოდა: უფალო ღმერთო, შენი მოცემული არიან და შენვე დაიცვენ ესენი, განათლებულნი წმინდისაგან ემბაზისა, მადლითა სულისა წმინდისაითა, ყოფად ერთ სამწყსო, ერთი სამწყემსისა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეისა, და ვითარცა მწუხრისა ჟამი აღასრულეს, სახლა კი ერთი მცირე პოვა მახლობლად ეკლესიასა, და შევიდა მუნ შინა სიმწარითა სავსეი, და მიეკრნა ყურესა ერთსა და მწარითა ცრემლითა ტიროდა, ხოლო ეპისკოპოსი იგი სახლისა მის პიტიახშისაი, რომელსაც სახელი ერთქვა აფოც, არა მუნ იყო, არამედ კაცისავისა მე წმინდისა ვანად მისრულიყო კითხვად, რა ისმე სიტყვისა, და მესა ხუცესი დედოფლისა შუშანიკისი თანა ვყვანდი ეპისკოპოსსა მას, და მყის მოიწია ჩვენ და დიაკონი შინაით, და გითხრა ჩვენ ესო ყოველი, მოსლაი პიტიახშისაი და საქმენი დედოფლისანი, ხოლო ჩვენ აღვივსენით მწუხრებითა და დიდითა ტირილითა ვტიროდეთ გამწარებულნი ცოდვათა ჩვენთა წარმოჩინებისთვის. ხოლო მე ვიჟმენ ადრე და მივიწია დაბასა მას, რომელსაც აიყო ნეტარი შუშანიკ, და ვითარცა ვიხილე იგი გამწარებული, მეცა ვსტიროდე მისთანავე, და ვარქვ ნეტარსა შუშანიკს: ღვაწლსა დიდსა შესვლად ხარ დედოფალო, ეკრძალე სარწმუნოებასა ქრისტეისა. ნუ უკუე მტერმან, ვითარცა სვილმან, საძოვარი პო შენ თანა. ხოლო წმინდამან შუშანიკ ვრქვა მე, ხუცეს, და მეცა დიდსა ღვაწლსა გამზადებულ ვარ, და მე ვარქვ მას, ეგრეთ არს, ხნე იყავ, მოთმინე და სულ უგრძელ. ხოლო მან ვრქვა მე,
ჩემ და მარტო ის არიან ჭირნი ესე, ხოლო მე ვარ ქმას. ჭირი შენი, ჭირი ჩვენი არს, და სიხარული შენი, სიხარული ჩვენი არს. ჩვენი არა თუ დედოფალი ოდენ იყავ, არამედ ჩვენ ყოველთა ვითარცა შვილთა გვხედვეთ, და ვარ ქმე სანატრელსა მას სხვა შედადრე, ვითარ გეგულების, მითხარმე, რაითა უწყოდი და აღწერო შრომა ის შენი, ხოლო მან მრქვან მე. რა ისა მკითხავ ამას, და მე მიუგე და ვარ ქმას. ტკიცეც დგა და მან მრქვა მე. ნუ იყოფინ ჩემდა, თუმცა ვეზიარე საქმეთა და ცოდვათა ვარსქენისათა. მე მიუგე და ვარ ქმას. ტკიცეც დგა და მან მრქვა მე. ნუ იყოფინ ჩემდა, თუმცა ვეზიარე საქმეთა და ცოდვათა ვარსქენისათა. მე მიუგე და ვარ ქმას. მწარე გონებაი აქვს მას, გვემასა და ტანჯვასა დიდსა შეგაგდოს შენ. ხოლო მან მრქვა მე. უმჯობე ის არს, ჩემ და ხელთა მისთაგან სიკვდილი, ვიდრე ჩემი და მისი შეკრებაი და წარწმედა ისულისა ჩემისაი, რამე თუ მას მიეს მე პავლე ის მოციქულისაგან. არა დამონებულ არ ძმაი, გინადაი, არამედ განეყნენ. და მე ვთქუ, ეგრეთ არს. და ვიდრე ჩვენ ამას სიტყვასა შინა ვიყვენით, კაცი ერთი სპარსი მოვიდა და შევიდა იგი წინაშე ნეტარისა შუშანიკისა და ტირილით იტყოდა. ესე ვითარ ეს სახლი მშვიდობისაი, ვითარ საწყალობელი იქნა და სიხარული მწუხარებად გარდაიქცა. ხოლო ზრახვითა იყო იგი ვარსქენისათა და ზაკვით იტყოდა ამას. და უნდა მონადირებაი ნეტარისაი მის. ხოლო წმინდა მან მანცნა ზაკვითი იგი ზრახვაი მისი და მოისხუდა თავი მისი მტკიცედ. და შემდგომაც სამისა დღისა მოვიდა ვარსქენ პიტიახში და უთხრა სპარსმან მან ფარულად და რქვა. მე ვითარ მიცნობიეს ცოლი შენი განდგომილ არ შენგან. და მე გეტყვი შენ, ნუ რა სფიცხელსა სიტყვასა ეტყვი მას, რამე თუ დედათა ბუნება იწრუარს. და ხვალისა დღე, ვითარ აღდგა პიტიახში, გვიწოდა ჩვენ ხუცესთა და მივედით. და სიხარულით შეგიმთხიონა და გვრქვა ჩვენ. აწნურას მერიდებით მე, და ნუღაცა გძაგ. და ჩვენ მივდგეთ და ვარქვთ, წარწყმიდე თავი შენი და ჩვენსაც წარწყმიდენ. მაშინ გაიწყო სიტყვა და თქვა. რა ისა ხელეწიფება ჩემზე და ცოლმა ჩემმან ესე ვითარსა საქმეთ. ააც მივედით და არქვთ, ვითარმეთ შენ ჩემი ხატი დაამხუ და საგებელსა ჩემსა ნაცარი გარდაასხ. და შენი ადგილი დაგიტევები ეს და სხვად წარსულ ხარ. ხოლო წმინდა მან შუშანიკ თქვა. არა თუ მე აღმემართა ხატი იგი და მემცა დავამხუ, ხოლო მამა მან შენმან აღმართნა სამარტვილენი და ეკლესიანი აღაშეინა. და შენ მამისა შენისა საქმენი გარყვნენ და სხვად გარდააქციენ კეთილნი მისნი. ამა მან შენმან წმინდანი შემოიხვნა სახით თვისსა, ხოლო შენ დევნი შემოიხვენ. მან ღმერთი ცათაი და ქვეყანისაი აღიერა და რწმენა, ხოლო შენ ღმერთი ჭეშმარიტი უარყავ და ცეცხლსა თაყვანისეც. და ვითარცა შენ შემოქმედი შენი უარყავ, ეგრესა მე შენ შეურასკავ. და თუ მრავალი ტანჯვაი მოაწიო ჩემზე და მე არა ვეზიარო საქმეთა შენთა. ხოლო ჩვენ ესე ყოველი მიუთხართ პიტიახშსა, ხოლო მან განიწყო გული და იფრთვენ და მისთვის. მერმე მიავლინა ჯოჯიკ, ძმაი თვისი და ცოლი ჯოჯიკისი, მისი ცოლი თვისი და ეპისკოპოსი სახრისი თვისისაი და რქვა მათ. ესეთ არქვთ, აღდეგ და მოვედ ადგილსა თვისსა, და ნუ ეგე ვითარი გონებაი გიპყრიეს, უკეთ უარად თრევით მოგათრიო. და ვითარ მიიწინეს და შევიდეს დედოფლისა, და მრავალსა დასაჯერებელსა სიტყვასა ეტყოდეს მას. მაშინ წმინდა მან შუშანი რქვა მათ. კაცნო ბრძენნო, თქვენ კეთილად იტყვნით. გარნანო დაგიჯერებიეს, თუმცა მე მისაცულად ღავიღავ. მეგონა მე, ვითარმე იგი ჩემ და მოვაქციოთ და ღმერთი ჭეშმარიტი აღიაროს. და აწმე მაიზულებთ ამას ყოფად. ნუ იყოფინ ესე ჩემ და შენ, ჯოჯიკ, აღარა ჩემი მაზლი ხარ. და არც აღამე შენი ძმის სოლი. არცა სოლი შენი დაი, ჩემი დაი არს, რომელნი მის კერძო და მისთა საქმეთა ზიარ ხართ. რქვა მას ჯოჯიკ, ურწყი მე, აწმავლინეს მსახურინ და თრევით წარგიყვანო შენ. ხოლო წმინდა მან შუშანი რქვა, უკვე თუ შემკრას და მითრიოს, მიხარის, რამე თუ მით სახითა იყოს განჩინებაი ჩემი მისგან. და ვითარცა ესმა მისგან, ცრემლიოდეს ყოველნი, და ჯოჯიკ აღდგა და ცრემლით გარე განვიდა. ხოლო წმინდა მან შუშანი რქვა ეპისკოპოსსა. ვითარ მეტყვი მე დაჯერებად შემდა, რამე თუ მან ღმერთი უარყო, ხოლო ჯოჯიკ ევედრებოდა და ეტყოდა. დაიჩვენი ხარ შენ, ნუ წარწმეთ სახლსა ამასა დედოფლოსა. რქვა მას წმინდა მან შუშანიკ.
უწყი ვითარ მე დაივარ და ერთად განზრდილნი, ხოლო მაგას ვერ ვყოფ, ვითარ მცა მოსისხლობა იქმნა და თქვენ ყოველნი თანამდებ იქმენით. Და ვითარცა ფრია დაურუებდეს მას, აღდგა წმინდაიდან ეტარი შუშანიკ და თანაწარიტანა ევანგელე თვისი და ტირილით ესრეთ იტყოდა. უფალო ღმერთო, შენ უწყი, ვითარ მე გულითაც სიკვდილად მივალ. Ესე თქვა და წარვიდა მათ თანა და თანაწარიტანა ევანგელე თვისი და წმინდანი იგი წიგნი მოწამეთანი. Და რაჟამ შევიდა იგი ტაძარსა მას, არა დაჯდა იგი თვისსა მას გალიაქსა, არა მეცენაქსა შინა მცირესა, და აგიპრნა ხელნი თვისნი ზესად წმინდა მან შუშანიკ და თქვა: უფალო ღმერთო, არც სამღვდელთაგანი ვინ იპოვა მოწყალე, არც აერისა კაცი ვინ გამოჩნდა შორის ერსა ამას, არამედ ყოველთა მე სიკვდილად მიმითვალეს, მტერს აღმრთისასა ვარსკენს. და შემდგომად ორისა დღისა მოვიდა მგელი იგი ტაძრად და რქვა მსახურთა თვისთა: დღეს მე და ჯოჟიკ და ცოლმან მისმან ერთად პური ვჭამოთ, ხოლო სხვას ანუ სვის უფლიეთ ჩვენთა თანა შემოსვლად. და რაჟამ შემწუხრდა, მოუწოდეს ცოლსა და ჯოჯიქსა და ინებეს ერთად პურის ჯამაი, რაითამცა მოიყვანეს წმინდაი შუშანიქცა. და ვითარცა მოიწია ჟამი პურისაი, შევიდეს ჯოჯიკ და ცოლი მისი წინაშე წმინდისა შუშანიქისა, რაითამცა მასსა აჭამეს პური, რამეთ ყოველნი იგი დღენი უზმასა გარდევლინეს. და ვითარცა მეტად აიძულეს და ძალით წარიყვანეს ტაძრად, ხოლო გემოი არარა ისა იხილა. ხოლო ცოლმან ჯოჯიკის ამან მიართვა ღვინოი ჯიკითა და აიძულებდა მას, რაითამცა იგი ხოლო შესვა, რქვა მას წმინდა მან შუშანიკ რისხვით. ოდეს ყოფილარ საქამომდე, თუმცა მამათა და დედათა ერთად ეჭამათ პური და განკარნა ხელი და ჯიქა იგი პირსა შეალაწა და ღვინოი იგი დაითხია. მაშინ იწყო უჯეროსა გინებად ვარსკენ და ფერხი და თვისი და დასკვნვიდა მას და აღიღო ასტამი და უხეთქნა მას თავსა და ჩაჰფლა და თვალი ერთი დაუბუშდა და მჯიღითა სემდა პირსა მისსა უწყალოდ და თმითა მოითრევდა, ვითარცა მხეცი მძვინვარა იყიოდა და იზახდა ვითარცა სოფი. მაშინ შველა დაღდგა ჯოჯიკ ძმაი მისი და იბრძოდეს ვიდრემდის გვემა იგიცა და კუპასტიცა თავისა მისსა მოხეთქა და ჭირით ვითარცა კრავი მგელსა გამოუღო ხელთა მისთა. და ვითარცა მკვდარი იდვა წმინდასა შუშანი ქვეყანასა ზედა და აგინებდა ვარსკენ თესლტომსა მისსა და სახლისა მაოხრებლად სახელს დებდა მას. და უბზანა შეკრა იმისი და ბორკილთა შესხმა იფერხთა მისთა. და ვითარცა მცირედ დარეს ცხრა გულის წრომისაგან, მოვიდა სპარსი იგი და მხურვალედ ევედრებოდა მას, რაითამცა საკვრელთა მათგან განეტავნა წმინდაი შუშანიკ და ვითარ ფრიად ევედრებოდა, ბრძანა განტევება იმისი და სენაქსა ერთსა შეყვანებაი და კრწალულად დაცვა იმისი ერთი და მსახურითა, და რაითა სხვაი არავინ შევიდეს ხილვად მისსა, არცა მამაკაცი, არცა დედაკაცი. და ვითარცა სისკაროდენ იყო, იკითხა და თქვა მსახურისა მიმართ მისისა ვითარმეთ: წყლულებისა მისგან ვითარ არს? ხოლო მან რქვა მას: ვერ განსარინებელ არს იგი. მაშინ თვით შევიდა და იხილა იგი და დაუკვირდა დიდ ძალი იგი სიმსივნე იმისი. და ამცნო მსახურსა მას და რქვა: ნუნცა მინ შევალს ხილვად მისსა. და თვით ნადირობა წარვიდა, ხოლო მე აღვდეგ და მივა დავარკ მცველსა მას. მე ხოლო მარტო შემიტევე და ვიხილო წყლულება იგი მისი, ხოლო მან რქვა მე: ნუ უკვე ცნას და მომკლას მე. და მე ვარქ მას: უბადრუკო, არა მისი განზრდილი ხარა, და თუცა მოკლას შენ მისთვის რაი არს? მაშინ შემიტევა მე ფარულად და ვითარ შევეთშინა, ვიხილე ხატი მისი დაბძარული და განსხივებული და აღუდევე ხმაი და ვტიროდე. ხოლო წმინდა მან შუშანიკ მრქვა მე: ნუ სტირ ჩემთვის, რამე თუ დასაბამ სიხარული საიქმნა ჩემ დაღამე ესე. და მე ვარ წმინდასა შუშანიკს: მიბზანე და მოგმანო სისხლიეგე პირსა შენსა და ნაცარი, რომელი თვალთა შენთა შთარცხვეულ არს, და სალბუნი და წამარი დაგდვა, რაითა ჰე ღამე მე თუ განიკურნო. ხოლო წმინდა მან შუშანიკ მრქვა მე: ხუცეს, მაგას ნუ იტყვი, რამე თუ სისხლი ესე გამწმენდელი არ სოდათა შემთაი. ხოლო მე მცირედ ვაიზულე მიღებად ჭამად, რომელი მოეზღვანა სამუელ ეპისკოპოსა და იოვანეს, რამე თუ ფარულად იღწვიდეს და ნუგეშინის ცემდეს. მაშინ მრქვა მე წმინდა მან შუშანიკ: ხუცეს, ვერ ძალმიც გემოის ხილვად, რამე თუ ყბანი და ზოგნი კბილნი შთამოსრულ არიან,
Mașin mauvigam tiret guinoi da puri da valbe, dam tiret gemoi ihila. Dame vizra pti gamoslat, mașin rkua mec mindaman Shushanik. Huces, mi uzhuanua samka ulie semisi. Nu ugue itkhovdes, rametumia mas khoreba sa argarat mekhmarebis. Kholome varg. Nuras istrapi, iqos shen tana, da chven gamas ganvizrakhevdit. Movida qrma ierti da tkva. Iakob manda arsa, da me varg. Rai ginebis. Da mam rkva. Uces spiti akhshi. Da me dami gvirda, tu raisa me mizessa amas shamsa. Da mi vet strapi da mi vet. Da mam rkva me. Uzgia khuces. Me brzola tsarval honta zeda. Da chemi samqauli masara da uteo. Odes igi ara chemi tsoli ars. Ipos winme, romelman gankapos igi. Mi vet da movartvigi qoveliwe raitsa rai ars. Kholo me mi vet da utkhar tsmindasa Shushaniks. Kholo man ganikhara phriat. Da madli mis sagmersa. Da qoveliwe momisqvina. Da mi vart piti akhsa. Da man miigo chemkan. Aghikhila da ipova qovel gebulat. Da qualat tkva. Mermets aipovos winme, romelman ese sheimgos. Da vitartsa moiziyes didini igi marxvani. Mivida netari igi Shushanik makhlobla tsmindasa eklesiasa. Da idzia mtsirei senagi. Da mun daeguda. Da iqo senaksa mas mtsire sarkumeli. Da daqo igi. Da iqo igi bnelsa mas shina marxvit. Da lotsvit. Da tirilit. Da rkva winme piti akhsa sakutar saman misman. Vitarmet. Ama tsminda ta marxvata nuras etqvi mas. Da vitar moiziya akhsebisa orshabati. Da movida piti akhshi bzolisa misgan hontaisa. Eshmakitkhri da glusa misa. Da aghdga. Da mivida eklesiat. Da etqo da episkoposa mas apots. Gamomet tsoli chemi. Radgan mashoreb chemgan. Da iqo ginebat da gmobat khmtisa sastikat. Kholo khutsesman ertman rkva mas. Upalo. Raisa egre ik. Da itqvi egret borotsa da agineb episkopossa da tsmindesa Shushaniks risqvit etqvi. Kholo man ukhetkhana kert kvertkhita khutses samas surksa da men vegara ikadra sitqvat. Da egret tsminda is Shushanik trevit moitria tikhata shikan da ekalta zeda eklesiit vidret azratmde vitar tsamqdari mietria da adgil adgilt kve zezvi daepina da tvit ferkhni daidgnes zezvs samas zeda. Da kubasni Shushanik isni, da khortsni tsulitsulat da ezabnes tsetsamas, da egret moiqvanes igi dazrat, da ubzana shekurai misi, da tsemai porotebita da itqoda. Aha egera, ara gergo shen eklesiai sheni, artsa zurgni ege sheni khristianei, da upali igi mati, da vitarsa ses kvertkhita samasoden, ara rai aghmoqta pirsa misa vaebai, artsa kunesai. Mașin ca harkvat mindaman Shushanik urchulosa varskens. Ubado, shen gatavit visi ara sheizqale, da ganstek ftisagan. Shen memtsa shemizqalea, da vitartsa igila ditsali igi sisxli, romel gadmostioda chviltamat khorsta misda. Mașin ubzana dadebat jajuketsa misa, da ubzana senakapansa ertsa, raita tsariqvanon tsminda is Shushanik tsikhet, da saprobilasa bnelsa shiaqenon igi, da mogudes. Diaconi winme ertii mas episkoposi sai, dgaa tsmindasa Shushaniks tana mas shamsa, romelsa gamoqvanda igi tazrit, da unda raitamsa rkva. Pkitset dek, da tvalih kida piti akhshman, svai vergara is salda sitqvat, es teonoden rkva. Tki, da dadumna kholod, da siltolad iqos strapit. Mashin tsarmoiqvanes, da moqvanda tsminda is Shushanik, ukhamuri da tma gardatebebuli. Vitarca ertii winme sheuratskhta gani, da veravin ikadra tavsa misa dapuruat, rame tu piti akhshi igi mkhedar sheudga ukana kvalsa misa, da aginebda mas mravlita ginebita.